ადრინდელი ტიუნინგი იყო, აი ღადაობა იყო, ანუ აი ღადაობა ტიუნინგი იყო. ვერასდროს ვერ გაიგებდი ვის რამდენი ცხენი ქონდა. ანუ ვერასდროს ვერ გაიგებდი ვის რამდენი ცხენი ქონდა. 6 ცილინდრიანი მანქანა თუ ყავდა, ნუ 1.8-ზე და 1.9-ზე დიდად ტიუნინგი არ მოქმედებდა და 6 ცილინდრებზე იყო ეგ ჩალეჩი, რომ ჩქარი გამختارიყო. ანუ პირველი ასას აკეთებ, stage 1 იყო. <laughs> თუ აი პიატის შემშვები, გამშვები კოლექტორი, სპორტული ფილტრი ძმაო, ეგრევე სვეჩები უნდა შეგეცვალა, სუპერი ჩაგესხა, გაჩიპული უნდა ყოფილიყო. აი იმენა ჩიპ ტიუნინგი თუ ქონდა, ზოგი გაჩიპული იყო, ზოგი დაჩიპული იყო. გააჩნია აი ვის რომელი ტიუნინგი ქონდა. ვირტუალური ცხენები ემატებოდა. მაშინ არ იყო დინოზე შევაგდო და დაინოა, აი დაინო აი ვინ ჩემი იყო ეგ დაიჭმევა თუ არა, ხალხი მაგას კითხავდა. რა თქმა უნდა, ანუ არსებობდა, მაგრამ რეალურად ეს ტიუნინგი მაინც იყო ზედაპირული რა, ანუ ხვდებოდი, აი ფილტრი შევცვალა, 1.20 ცხენი ხომ მოემატებოდა, გამშვები 1.20 ცხენი, იქ რაღაც შემშვები კიდე ერთი, ანუ ეგრე ემატებოდა ცხენები ხოლმე და რაღაც ვირტუალური ცხენები გამოყავდა ყველას. სხვათა შორის მართლა კეთდებოდა, უფრო ჩქარი ხდებოდა, მაგრამ აი კონკრეტული ციფრი არავინ არ იცოდა. და ეგეც რო არ იყო საკმარისი უკვე, ეგეც რო აი არ ყოფნიდა, აი ბოლო ცხენი, აი ის ერთი ცხენიც გინდოდა რომ მიგემატებინა, იმიტომ რომ ყველა აკეთებდა მაგას საბოლოო ჯამში. მერე უკვე შემდეგი ეტაპი იყო.